არჩევნებთან დაკავშირებით პრეზიდენტისა და პარლამენტის 30 წევრის მიერ სასამართლოში წარდგენილი სარჩელების სავარაუდოდ გაერთიანდება. ამის შესახებ მედია საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე მერაბ ტურავა მოთხრა. ტურავას განმარტებით ერთი სარჩელი უკვე დარეგისტრირებულია, ხოლო მეორე სარჩელი რეგისტრაციის შემოწმების ეტაპზეა. მისივე თქმით, მას შემდეგ რაც ორივე სარჩელი დარეგისტრირდება, იმ მომენტიდან იწყება ორივე სარჩელზე მუშაობა და ამისთვის საკონსტიტუციო სასამართლოს მაქსიმალური ვადა ერთი თვე აქვს. საკონსტიტუციო სასამართლოს პრეზიდენტის და ოპოზიციის სარჩელები ჯერ არ განუხილავს, თუმცა ქართულ ოცნებაში წინასწარი პროგნოზი უკვე კეთდება. Teba mamukam dinaradze dartsmunebulia rom sakonstitutsio sarchelebs ar daaqmaqopilebs misive tkmit sasamartlom ganxilva or shabatamdets rom ver moastros es akhali parlamentis tsevrebis uflebo moslebis tsnobas khels ver sheushlis dinatar mitsi zustad dinatar mitsi zustad ai zustad voshiya tkoba tsa zustad mitsi dinataro shansi aradis rom daaqmaqopilebs ekhane rato mitsi dinatar dinatar zo mitsi საფუძველი არ არის ზოგადად ცინასა როგორატორო შევა. კონტაიცით მოსამართლეთა კოლეგია. მოსამართლე თუ უბიუტრა დააგდეს ზუსტად ვიცით რა. თუ უბიუტრა დააგდეს და შეაშინებდა და დააშანტაჟებდა სიკვდილით დაიმკვირდეთ მე შეგვიძლია ყველა რაღაცას. პრეზიდენტის სახელით საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი 19 ნოემბერს შევიდა. არჩევნების საყოველთაობისა და ფარულობის პრინციპების დარღვევიდან გამომდინარე საქართველოს პრეზიდენტი არჩევნების მომწესრიგებელი სადავო ნორმებისა და მაცაფუძულზე ჩატარებული არჩევნების საბოლოო შედეგების არაკონსტიტუციურად ცნობას მოითხოვს. გარდა ამისა, საკონსტიტუციო სასამართლოს საპარლამენტო არჩევნების არაკონსტიტუციურად ცნობასთან დაკავშირებით პარლამენტის 30-მა წევრმა მიმართა.